პირველად შევკრიბე სრული შემადგენლობით, რაც ასიამოვნო არის, არა ოთარის გარდა არც კი ტრამვრებული არ ყავს. მნიშვნელოვანი ორი მნიშვნელოვანი თამაში ველოდება წინ, რა თქმა უნდა პირველ რიგში კონცენტრებას ვახდენთ საბერძნეთის თამაშზე, რაც მნიშვნელოვანია ჩვენთვის ამ თამაშზე გამარჯვება. გულშემატკივარი ბრუნდება სტადიონზე, რაც პოზიტიური მოვლენაა და დიდი იმედი გვაქვს, რომ გულშემატკივართან ერთად მოახერხებთ მათ დამარცხებას.